მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიდეოს ვიღებ, ეზა უკვე ამაღზე. მევიდე ვიდეო. როგორც ყოველთვის ძალიან მოთხოვთ ხმას ყურადღება მიქცეთ, მაინტერესებს ჩემი 10 ნახვიანი ვიდეო, რამდენ ნახვაზე ავიტანო. ეხლა ძალიან დაღლილი ვარ, ძალიან წადინო აქ ვიდეოები. ეს პატარა მანში გადავიღო, უნდა გადავწყვეტე გადავიღო და რაც ჩამეტევა ის უნდა გადავიღო რა. ბა კვარაცხელია, დემბელე, არტყმა დემბელესი და აცილა დემბელე. დემბელე, კვარაცხელია, დემბელე. მაგრამ ვერ გადარჩინა ვალვერდე, არ გაიქცა ვალვერდე მთელი ძალით. აბა კვარაცხელია, კვარაცხელია, რა გოლი. ხვიჩა. პიცა არ ბურთი. მაგრამ არ უნდა დაუნებდეთ. აბა ხვიჩა, გრიზმანი, გრიზმანი! 3-1 ანგარიში. ვალვერდე, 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 ვალვერდე. კვარა. კვარა, კვარა. 4-1 ანგარიში. უნდა გაიტანონ ერთი გოლი კვარა. რა, საჯარიმო კუთხეს როგორ ჩაატარებს კაკა. დარტყმა და მაინც არ გავიდა ეს გოლი. გრიზმანი. აბა დემბელე, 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 ნაყოფ დემბელე გაიტანა, მაგრამ აფსაიდში გოლი. აბა, აბა, შორიდან გამოქანება და რა გოლი, რა გოლი, გასაოცარი გოლი, ხვიჩა კვარაცხელია, დარტყმა და კიდე არის. 4-4-ის შანსი. არ დაამთავრებს უკვე, დაამთავრებს. მოდი კიდევ ერთი მატჩი ვითამაშოთ, რადგან ესე ძალიან გიყვართ ამ მატჩის თამაში და ბევრი თამაშობთ, ვითამაშოთ მაინც. 130 გოლი. მოგება, არ ვიცი, ან 23 თუ ავცდე. 100 მონაკო, მონაკო მეთამაშება, ესე რომ ვთქვათ. აი მონაკო მეთამაშება მაინც. მონაკო, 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 მონაკო. მონაკო ეძახეთ და სერიოზული გუნდიაც არიან, ასე რომ გრიზმანი. გრიზმანი, კვარა, კვარა. ვალვერდე. ვალვერდე დარტყმა! ორჯერა კარგი აცილება. აბა კვარა, კვარა. შორიდან ეს ძალიან ძნელი გასატანი იყო. გრიზმანი. კვარაცხელია და 2-2 ანგარიში, 2-2. როსალესი. აბა კვარაცხელია და არის 3-2. ნანასი. აი, მეგარე როგორ მოტყუილა პასში, ეგ არ ვიცი, მაგრამ ცდოვარია კარგი მატჩი გამოდის. გრიზმანმა გაიგდო წინ ბურთი, მაგრამ გუნდი ვერ გადაარჩინა. ვალვერდე შორიდან გამოქანება და რა გოლი! ასეთი გოლი სად ვნახოთ? გრიზმანი. აქ დელიქტი ჩაერთო საქმეში ხვიჩა, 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 ხვიჩა და არის. ხვიჩა კვარაცხელია. 5-3, აბა ნანასი. ნანასი არის, არის. კევინ ე ბრუინი. კევინ ე ბრუინე გაძვრა მაინც. ფრიკიკში არ დაუტყია, მაგრამ კიდევ ერთი მატჩი და აი მართლა ბოლოა, მართლა, მართლა ბოლოა. მე ფიცა ყველაფერს მართლა ბოლოა. ვნახოთ. მინდა რომ 6 წუთიანი გადავიღო, მაგრამ მე როგორც შეგვიდით 2 საათიან ვიდეოს დავდებ. მაგრამ მე მატჩს ვუფრთხილდეთ. ვნახოთ როგორი სტრატეგიებით იქნებიან. კარიმ ბენზემა, რაშფორდი, ნიკო უილიამსი. ჩემიდან კვარაცხელია, გრიზმანი და დემბელე. ნუ ეს საუკეთესო 11 გოლს, სამეულს ვაჩვენებ უფრო სწორად 11 გოლი. აბა გრიზმანი, კვარა. კვარა, კვარა, კარგი მოძრაობა. გრიზმანი მაინც დაიჭირა ბურთი. ვაგებთ 1-0-ს, გრიზმანი დარტყმას 2-1-ს, უკვე რაშფორდიც სკორერიც გვემატა. აბა მაინც ნიკო უილიამსი.. აბა, სალიბასთან ნახოთ რას გახდება. აბა, ხვიჩა კვარაცხელია. კვარა დარტყმა არის. 3-2, 3-2, 4-2 გახდება. როსალესი. აბა, აი აქ სალიბა, მაგრამ კვარა რა გათხარა კვარაცხელია. აბა, ბარსელონას როგორ გაუმკლავდება ვალვერდე, გრიზმანი ჩაბადება და თავით მდაც ვერ გადაარჩინა კუნდემ. ინც ჩაუთრიდნენ ახლა. აბა, აქ 7-4 და სენანი. და რა ვცდები კიდევაც რადგან ფრის გამო. კვარა, დარტყმა, ხუთი დროა. სამი გოლი, ცოტა რთულია სამი გოლის გატანა, მაგრამ აბა კვარა. შორიდან ურტყავს ხვიჩა. დამთავრდა აბა ნახევამდე მეგობრებო, აბა ჰე და აბა ჰო.